მამა, რასაკეთებ? ეს ჩემი ტანსაცმელია. არა, გაჩერდი, არ ჩართო. 30 გრადუსი ძალიან დაბალია. დედა 7000 გრადუსზე რეცხავს. ახლა რომ ხედავდეს რასაკეთებ? აი დედაც. მამა, ჩემი ტანსაცმლის 30 გრადუსზე გარეცხვას აპირებს, წარმოგიდგენია? რა? 30? შენც დედა. გონიერი ბეკოს ბავშვის მოვლის სპეციალური პროგრამა ყველაზე სათუთ ტანსაცმელსაც კი იდეალურად რეცხავს მხოლოდ 30 გრადუსზე.